Არასწორად ჩატარებული რესტავრაცია და თითქმის განადგურებული უნიკალური ფრესკა. Კიდევ ერთი სკანდალი ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე. საერთაშორისო ორგანიზაცია იკომის ანგარიში ბედიის მონასტერში მიმდინარე რესტავრაციის მძიმე შედეგებზეა საუბარი. კომპლექსის მთავარ ტაძარში ბაგრატ მესამის ფრესკა თითქმის განადგურებულია. რუსული კომპანიის ანგარიში ნათქვამია, რომ მიზეზის შესაძლოა არასწორად ჩატარებული რესტავრაცია იყოს. თემაზე პირდაპირ ეთერში კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ნიკა რურუა ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონი ნიკა, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველი შეკითხვა, რა მექანიზმი გააჩნია ქართულ მხარეს იმისთვის, რომ შეაჩეროს ქართული კულტურული ძეგლების დაზიანება? პირველ რიგში მოგესალმებით საღამოშიდობის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საქართველო ამ ვანდალურ ფაქტებზე უკვე რეაგირებს რამდენიმე წლის განმავლობაში. ამ კონკრეტულ შემთხვევას რაც შეეხება გულისხმობ ილორის წმინდა გიორგის მონასტერს, ერთი წლის უკან გავიგეთ პირველად, რომ იქ იყო ეგრეთ წოდებული რეკონსტრუქცია. თქვენ ახლა ლაპარაკობთ კიდევ ახალ შემთხვევაზე. ეს უკვე მეორე შემთხვევაა გამოდის. ეს უკვე არა მეორე არა, ეს უკვე დაახლოებით ერთი მეხუთე მეექვსე შემთხვევაა, იმიტომ რომ ილორზე მოხდა რამდენიმე ჩარევა, ყოველად გაუმართლებელი. ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვაკეთოთ ის, რომ საქმის კურსში ვამყოფოთ მთელი მსოფლიო ცივილიზებული თავისუფალი სამყარო, იმისათვის რომ ნათელი მოვფინოთ რუსეთის პოლიტიკას საქართველოს ამ ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიას, სადაც ის აგრძელებს არა მხოლოდ ეთნიკურ წმენდას, არამედ კულტურულ წმენდას, რომელიც გათვლილია, მიმართულია იმაზე, რომ რაღაცნაირად მოხდეს ქართული კულტურული და ისტორიული კვალის აღმოფხვრა, წაშლა, გაქრობა აფხაზეთში. ამას რუსეთი აკეთებს მიზანმიმართულად და ყველანაირი სინანულის წერილები მეხუთე კოლონის წარმომადგენლებთან საქართველოში გამოგზავნილი რუსეთის საპატრიარქოს მიერ არის უბრალოდ ჭრილობაზე კიდევ მარილის მოყრა და კიდევ უფრო მეტი შეურაცხყოფ, მაგრამ ვანდალური საქციელით შეურაცხყოფილია. იმისთვის რომ იდენტიფიცირება არ მოხდეს ქართული ძეგლების, მხოლოდ მისი ჩამდენი უკაცრავად დამამთავრებინეთ თუ შეიძლება მხოლოდ მისი ბარბაროსული აქტის ავტორი და ავადმყოფური პოლიტიკის შემოქმედი, რომელიც როგორც ვიცით, განისვენებს ამწუთას სამწუხაროდ ჯერ ისევ კრემლში. ამდენად ყველანაირი ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს ხელშია და ეს არის ჯერჯერობით მხოლოდ ინფორმატიული ინსტრუმენტი, არის ამოქმედებული პირადად მეც იუნესკოში შემსაკუთარ გამოსვლაში მის ბოლო ასამბლეაზე ყველა ეს ძეგლი ჩამოუთვალე, რომელზეც ასეთი ბარბაროსული ძალადობა ხორციელდება. ამის გაგრძელებას ვაპირებთ იქამდე, სანამ ეს ყველაფერი არ შეჩერდება და ბუნებრივია, სანამ პოლიტიკური ფასი აი ამ ვანდალიზმის არ აიწევს რუსეთისთვის პრინციპში დაუშვებელ, თუ ასეთი რამე მისთვის არსებობს, დაუშვებელ ზღრულამდე. ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. აქვს თუ არა იუნესკოს ან სხვა საერთაშორისო ორგანიზაციას რეალურად იმის მექანიზმი, რომ ეს ვანდალიზმი ქართულ ძეგლებზე შეაჩეროს? სამწუხაროდ აქ მოწოდების გარდა იუნესკოს არ აქვს არანაირი და არც ერთ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციას სხვა ქმედითი უნარი, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის იდეაში ცივილიზებულ სახელმწიფოებთან ურთიერთობაზე. იუნესკო თავისი არსით გულისხმობს იმას, რომ მისი ყველა წევრი ქვეყანა არის რაციონალური, ცივილიზებული სახელმწიფო, რომელსაც სიტყვიერი მითითებაც უნდა ყოფნიდეს იმისთვის, რომ რაიმე შეცდომა გამოსწორდეს. აქ ლაპარაკი შეცდომაზე ან გადაცდომაზე არ გვაქვს, ლაპარაკი მიზანმიმართულ საერთაშორისო სამართლით აღიარებულ დანაშაულზე, რომელსაც აგრძელებს კრემლის საოკუპაციო რეჟიმი ამ ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნისა. ეს არის ოკუპაციის, პოსტ-ოკუპაციის პოლიტიკა, რომელიც სამწუთას ხორციელდება და ვიმეორებს ესე იგი საბოლოო სტრატეგიული მიზანი ამ პოლიტიკას აქვს ის, რომ წაშალოს აფხაზეთში ქართული კულტურის და ისტორიის კვალი. ბუნებრივია ამას რეაქცია, უпростоრეთ ამას შედეგი არ ექნება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამის მოხერხება. რაც არ უნდა კედლები შეათეთრონ, რაც არ უნდა გადააკეთონ, ესა თუ ის შენობა რჩება ქართული ისტორიის ნაწილად და ეს ყველაფერი დღეს უკვე დღის სინათლეზე ადვილად გამოტანადია. შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი დავაფიქსიროთ, მისი დოკუმენტაცია მოვახდინოთ და ყველა ეს ცვლილება, როცა ამის დრო დადგება, უკან შემოვაბრუნოთ. ანუ ყველა ეს არა კანონზომიერი, არა
სამეცნიერო ესეთი ველური ვანდალური ჩარევები აღმოფხრათ. ამ წუთას ეს ყველაფერი ვიმეორებ ჩვენი ყურადღების ქვეშ არის და მხოლოდ შეგვიძლია რომ მოუწოდოთ თავისუფალ სამყაროს ამაზე პასუხი მოთხოვოს რუსეთს. იუნესკოს თავისთავად აქვს მიმართვის მექანიზმები და მას უკვე ეს გაკეთებული აქვს არაერთ გზის, მაგრამ რეაქცია მოსკოვიდან არის აბსოლუტურად არანაირი, ნოლი. და ბატონო ნიკა, ბოლო შეკითხვა, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ქართული ტაძრების რესტავრაცია ბუნებრივია რუსეთის საპატრიარქოს ნებართვის გარეშე შეუძლებელია. რა შეიძლება გაკეთდეს ასეთ შემთხვევაში? იცით რა, მე ვერ გეტყვით რომ ამ წუთას მაინდა-მაინც საპატრიარქო ხელმძღვანელობს ამ მითითებას, ამას აკეთებენ კრემლის მითითებით. ის ხალხიც კი, ვინც იგზის ახლა ამ წუთას ილორის წმინდა გიორგის მონასტერს ვამბობ, ის მომსახურე პერსონალიც კი პირდაპირ კავშირშია ადგილობრივ FSB-ს ბიუროსთან, მაგალითად იქ რო შევიდეს ჟურნალისტი შიგნით გადასაღებად, იმ წუთას პირდაპირ ზარიკეთდება ადგილობრივ შტაბ-ბინაში FSB-ს. წარმოიდგინეთ ეს როგორ არის გასამხედროებული, გაპოლიტიზირებული ეს საკითხი. საპატრიარქო რამდენადაც ის წარმოადგენს პუტინის დანამატს, ბუნებრივია ამ ყველაფერს ხელს არ უშლის, ხელს უწყობს, მაგრამ თვითონ ეგრეთ წოდებული პროექტი ამ ვანდალური ცვლილებისას არ დაიწერა, ეს არც არის საინტერესო. ფაქტია, რომ ეს ცვლილებები ხდება, ეს დანაშაული სახეზეა და ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ყველაფერი დავაფიქსიროთ იმისთვის, რომ ამის რევერსი, ამის შემოტრიალება ადრე თუ გვიან შესაძლებელი გახდეს და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება, ასეთი ბოროტება, ასეთი უგუნურება, როგორც წესი დღეგრძელი არ არის ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნიკა, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში. მე შეგახსენებთ, რომ ქრონიკის შეკითხვებს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ნიკა რუროა პასუხობდა.